დემოკრატიისთვის ბრძოლა ახლა უკრაინაზე გადის. უკრაინელები ბრძვიან ქვეყნის მთლიანობისთვის, სუვერენიტეტისა და დამოუკიდებლობისათვის. მათმა ბრძოლამ და სიმამაცემ კი მსოფლიო ლიდერები აალაპარაკა. რუსეთს სურდა კიევის აღება და დემოკრატიულად არჩეული მთავრობის დამხობა. კიევი დღეს კვლავ დგას და მთავრობაც ადგილზეა. ომი შეიძლება გააგრძელდეს დიდი ხნის განმავლობაში, მაგრამ შეერთებული შტატები გააგრძელებს უკრაინის და უკრაინელი ხალხის გვერდითგომას თავისუფლებისთვის ბრძოლაში. მინდა იცოდეთ, რომ თუ ომი მომიწევს, მე თქვენთან ერთად ვიომებ. და რა არის საჭირო ომისთვის? ამაზე უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრს მოკლე პასუხი აქვს. ჩემი დღის წესრიგი ძალიან მარტივია და მასში სამი საკითხია: იარაღი, იარაღი და იარაღი. მოთხოვნას პასუხიც მალევე მოხვა. მან თქვა, რომ მის დღის წესრიგში სამი საკითხია: იარაღი, იარაღი და იარაღი. ის შეხვდა ამერიკის სახელმწიფო მდივანს. ენტონი ბლინკენსაც ჰქონდა სამი პასუხი: დიახ, დიახ და დიახ. შედეგიც მალევე დადგა. რამდენიმე დღეში პენტაგონმა თქვა, რომ უკრაინა ამერიკისგან დამატებით შეიარაღებას მიიღებდა. კიევი ვაშინგტონისგან მიიღებს ჰაუბიცებს, 40,000 საარტილერიო ჯურს, საარტილერიო რადარებს, საჰაერო სარადარო სისტემებს, ტაქტიკურ უპილოტო საჰაერო სისტემებს. კიევს გადაეცემა დამატებით 500 ჯაველინის რაკეტა და 1000ობით სხვა ჯავშანსაწინააღმდეგო სისტემა, 200 MS-13 ტიპის ჯავშანტრანსპორტიორი, 100 მრავალფუნქციური მაღალი გამავლობის ავტომობილი, 11 Mi-17 ტიპის ვეტმფრენები, უპილოტო სანაპირო დაცვის გემები, ქიმიური, ბიოლოგიური, რადიოლოგიური და ბირთული იარაღისგან დამცავი საშუალებები, სამედიცინო აღჭურვილობა, 30,000 ჯავშანჟილეტი, ჩაფხუტი და ბევრი სხვა რამ. პრეზიდენტმა უკრაინისთვის მორიგი დახმარების პაკეტი დაამტკიცა, რომელიც დამატებით $800 მილიონი ღირებულების არის და უკრაინისთვის გადაუდებელი საჭიროებების დაკმაყოფილებაზეა გათვლილი. ზოგიერთი მათგანი აძლიერებს უკრაინის შესაძლებლობებს, რომელსაც ჩვენ უკვე ვაწვდით უკრაინას. ნაწილი კი არის ისეთი იარაღი, რომელიც აქამდე ჩვენ უკრაინისთვის არ მიგვიწოდებია. ჩვენ გავაგრძელებთ ჩვენს ხელთ არსებული ყველა ინსტრუმენტის გამოყენებას უკრაინის შეიარაღებული ძალების მხარდასაჭერად. ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც ამერიკა უკრაინას ჰაუბიცებს და Mi-17 ტიპის ვერტფრენებს გადასცემს, რასაც სამხედრო სფეროს წარმომადგენლები დადებითად აფასებენ. ჰაუბიცები ძალიან დიდი საარტილერიო ჭურვია, რომელსაც შეუძლია ზიანი მიაყენოს სამხედრო ფორმირებას ტანკის შიგნითაც კი. ამ სისტემით მათ შეუძლია ზიანის მიყენება 30-40 კილომეტრის მანძილზე. მანამ სანამ ტერი ახლოს მოვა და ახლა უკრაინელებს სწორედ ეს ჭირდებათ. უკრაინაში რუსული ინტერვენციის განახლებიდან თითქმის 2 თვეა გასული. ამ პერიოდში კიევმა ვაშინგტონისგან საერთო ჯამში $2.6 მილიარდი ღირებულების სამხედრო დახმარება მიიღო. დაახლოებით 2 წლის განმავლობაში კიევს პრეზიდენტ ბაიდენის ადმინისტრაციამ $3.2 მილიარდი ღირებულების შეერაღება და სამხედრო ტექნიკა მიაწოდა. უკრაინა მადლიერია შეერთებული შტატების დიპლომატიური და სამხედრო მხარდაჭერის გამო. უკრაინის გამარჯვების რეცეპტი არის უკრაინელი ხალხის გამძლეობა, პლუს დასავლური იარაღი და სანქციები რუსეთის წინააღმდეგ. სწორედ ამერიკის ჩართულობითა და მხარდაჭერით მიიღო უკრაინამ სლოვაკეთისგან საჰაერო თავდაცვითი სისტემა S-300. სანაცვლოდ კი სლოვაკეთი ვაშინგტონისგან პატრიოტის სისტემას მიიღებს. ამ მხრივ სამუშაოები უკვე დაწყებულია და როგორც სლოვაკეთის თავდაცვის მინისტრმა თქვა, ნატოს წარმომადგენლები უკვე იმყოფებიან ქვეყანაში, რომლებიც კონტროლს გაუწევენ პატრიოტის საჰაერო თავდაცვითი სისტემების განლაგებას. უკრაინელი ხალხის სიმამაცეს ხაზი გაუსვა კიევში ყოფნის დროს დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა ბორის ჯონსონმა. და უკრაინელ ხალხს დამატებით სამხედრო დახმარებასაც დაპირდა. კიევს სამხედრო შეიარაღებას აძლევს გერმანია, საფრანგეთი, კანადა, ავსტრალია და ბალტიისპირეთის ქვეყნებიც. გერმანიაში ამდრომდე მსჯელობენ, რა ტიპის ტექნიკა უნდა გაუგზავნოს ბერლინმა კიევს. კანცლერი ოლაფ შოლცი ამბობს, რომ უკრაინამ გერმანიისგან ისეთი ტექნიკა უნდა მიიღოს, რომლის გამოყენებასაც უკრაინელი სამხედროები დაუყოვნებლივ შეძლებენ. სამხედრო ტექნიკის მწარმოებელი რეიმენტალი მზადარის უკრაინას დაუყოვნებლივ მიაწოდოს ლეოპარდ 1 ტიპის 50 ტანკი. კომპანიას გერმანიის მთავრობისგან თანხმობა დასჭირდება. მთავრობის მხრიდან თანხმობა სავარაუდოდ იქნება, თუმცა ტანკების უკრაინისთვის გადაცემის შემთხვევაში უკრაინელ სამხედროებს დაახლოებით ერთი კვირა დასჭირდებათ, რათა ლეოპარდ 1 ტიპის ტანკების გამოყენება ისწავლონ.
ავსტრალია კი კიევში ბუშმასტერებს გზავნის. როგორც თავდაცვის მინისტრმა პიტერ დატონმა თქვა, ამ დროისთვის კონკრეტულ ლოჯისტიკურ დეტალებზე მიმდინარეობს მუშაობა და უცნობია როდის ჩავა სამხედრო დახმარება ბრძოლის ველზე. ერთი რაც ცნობილია არის ის, რომ ავსტრალია უკრაინას 20 ბუშმასტერს მისცემს. ეს ჯავშან ტრანსპორტიორი მსოფლიოში ერთ-ერთ საუკეთესოდ ითვლება იმის გამო, რომ მას ბრტყელის ნაცვლად სამკუთხედის ფორმის ძირი აქვს, რაც აფეთქების შემთხვევაში მანქანაში მსხვდომ ჯარისკაცებს დამატებით იცავს. ომის ორი თვის თავზე საბრძოლო მასალების მარაგი იზრდება, რაც უკრაინისთვის გამარჯვების შანსებს ზრდის. We believe there is a good chance that არსებობს შანსი, რომ ეს ომი გაგრძელდეს თვეების განმავლობაში, ან კიდევ უფრო დიდხანს. რუსული ჯარი აპირებს უკრაინის სხვადასხვა ტერიტორიაზე თავდასხმას და უკრაინა მათი იერიშის მოგერიებას განაგრძობს. მაგრამ ომის მიმდინარეობის ზუსტ და კონკრეტულ თარიღებზე საუბრისგან თავშევიკავებ. კვირის განმავლობაში დუმილი დაარღვია რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმირ პუტინმა. ის რუსეთის სამხედრო შესაძლებლობების კარგად წარმოჩენა შეეცადა. Действует мужественно. ჩვენი სამხედროები მოქმედებენ გაბედულად, გააზრებულად, ეფექტურად და წარმატებით იყენებენ ყველაზე თანამედროვე იარაღს, რომელსაც არ გააჩნია ანალოგი და აქვს უნიკალური მახასიათებლები. კრემლი ირწმუნება, რომ რუსეთის შესაძლებლობები არამოწურულა და სპეცოპერაცია წარმატებით დასრულდება. ამის შესახებ დიმიტრი პესკომაც ისაუბრა და თქვა: რუსეთს აქვს პოტენციალი დამოუკიდებლად გააგრძელოს და დაასრულოს ოპერაცია უკრაინაში. ციტატის დასასრული. რუსეთის შესაძლებლობებში კი ანალიტიკოსებს ეჭვი ეპარებათ. I think Ukraine can win. უკრაინას გამარჯვება შეუძლია. რუსეთი ამ ომიდან წაგებული გამოვა. ისინი არ არიან ისეთი სუპერ სამხედროები, როგორებიც ჩვენ გონია. გარდა ამისა, ეს ომი მათ 10 წლეულებით უკან დააბრუნებს. ძვირიჯდება ომში ბრძოლა და არა მხოლოდ ეს. იცით რამდენი გენერალი დაკარგეს? 7. 10 წლეულები დასჭირდებათ იმისთვის, რომ იმუშაონ და ეს ჯაჭვი აღადგინონ. როდის დასრულდება ომი პროგნოზი რთული გასაკეთებელია. მაგრამ ვაშინგტონი ამბობს, რომ უკრაინა ამ ბრძოლაში მარტო არ არის და კიევის საჭირო დახმარებას დასავლეთისგან მიიღებს. საბაგუჯაბიძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.